social-ში, როგორც Facebook-ზე, Instagram-ზე და ასე შემდეგ, გაზიარებდა თავისი Viber-ის link, სადაც იდებოდა ვაკანსიები. ეს დავითია, საზღვარგარეთ დასაქმების თაღლითური სქემის მსხვერპლი. Მან ინტერვიუ ანონიმურობის დაცვის პირობით მოგცა. შესაბამისად, სახელი შეცვლილია. დავითის ამბავი მაშინ დაიწყო, როცა მძიმე ეკონომიკური პირობებისგან თავის დასაღწევად გერმანიაში წასვლა გადაწყვიტა. სამსახურს თვეების განმავლობაში ეძებდა, სანამ სანდო დამსაქმებელს იპოვნიდა, სამუშაო ვიზაც აიღო. დავითი გვიყვება, რომ 20 ნოემბერს სოციალურ ქსელში Viber-ის ჯგუფი ნახა, სადაც უცხოეთში ვაკანსიები იყო განთავსებული. მრავალრიცხოვან ჩამონათვალში არჩევანი ტანსაცმის ფაბრიკაში საწყობის თანამშრომლის პოზიციაზე შეაჩერა და დამსაქმებელსაც დაუკავშირდა. დებს ყოველდღიურად სხვადასხვა ვაკანსიებს ევროპის ქვეყნებში. ამავდროულად თავაზობს არალეგალურად დასაქმებას, ამხდება ხანხაზე რა არის გადასახდელი, რა პირობებია, მაგრამ ეს ყველაფერი არის უილი. თანხას ითხოვს წინასწარ. Viber ჯგუფი, რომელზეც დავითი საუბრობს, ჩვენც გადავამოწმეთ. Სოციალურ ქსელში შექმნილ ჯგუფში 2000-ზე მეტი ადამიანია გაწევრიანებული. ის დღემდე აქტიურია. ახალი განცხადებები რუსულ და ქართულ ენაზე ყოველდღიურად იდება. კეთდება ევროპის აიდები, პოლონეთის ვიზა. ვაკეთებთ სამუშაო მოწვევებს. კანადის 950 ევრო, ინგლისის 650 ევრო, გერმანია, ირლანდია, დანია, პორტუგალია, ესპანეთი კი 800 ევრო. სასტუმროს დალაგებაზე გერმანიაში სხვადასხვა ქალაქებში ესაჭიროებათ ევროპის აიდით ქალები, კაცები, წყვილები. 11 ევრო საათში, ბინა კვება უფასო. დასაქმების 450 ევრო წინასწარ. დავითის მონაყოლით, როდესაც პირობები გაარკვია, მეგობარს დაუკავშირდა, რომელიც სამსახურს ასევე საზღვარგარეთ ეძებდა. ვირტუალური დამსაქმებელი მათ მაღალ ანაზღაურებად სამუშაო ადგილთან ერთად ბინით უზრუნველყოფასაც დაპირდა. სანაცვლოდ კი 300-300 ევროს ერთ-ერთი ბანკის ანგარიშზე ჩარიცხვა მოსთხოვა. დავითის ინფორმაციით, ვინმე ხვიჩა, რომელიც თანხის მიმღები იყო, სავარაუდოდ უცნობი დამსაქმებლის ოჯახის წევრია. თანხის ჩარიცხვის შემდეგ ფაქტიურად ქრება ერთ იქამდე, სანამ ჩახვალ ადგილამდე. პირადად არა, ონლაინ იყო ეს ყველაფერი, საკმაოდ დამაჯერებლად ლაპარაკობდა, მაგრამ ეს ყველაფერი იყო სისრულე. ნდობის მოპოვება თაღლითური საქმიანობის მთავარი კომპონენტია. ევროპაში დასაქმების მსურველებს ქალის სიტყვებში ეჭვი არ შეპარვიათ. დაზარალებულები ამბობენ, რომ ვირტუალურ დამსაქმებელს, რომელიც მანანეს სახელით გაეცნოთ, თანხა წინასწარ ისე გადაურისხეს, რომ ქალი ნანახი არ ჰყავდათ. ამის შემდეგ იყიდეს ავიაბილეთები და გერმანიაში გაიმგზავნენ. პირველი პრობლემები აეროპორტში ჩასვლისთანავე შეექმნათ. მძღოლი, რომელსაც ისინი ფაბრიკაში უნდა მიეყვანა, არ დახვდათ. დაურეკეს ეგრეთ წოდებულ დამსაქმებელს, თუმცა მან მობილური გამართვა და კომუნიკაცია გაწყვიტა. სამსახურის მაძიებლებისთვის უკვე ცხადი იყო, რომ ისინი თაღლითური სქემის მსხვერპლნი იყვნენ. არ გამოსულა კონტაქტზე, ვაფშე გამოდიოდა, ურეკავდით, ეს სამწერდით, ვაფშე კონტაქტზე გამოდიოდა, გაჩქონა ტელეფონი, წელიდე. უცხო წაგოდით, რომ რაიმე სამსახური მაინც მოეცა ჩვენთვის, რომ არ დავშენილიყავით ღიას ის ქვეში. შემდეგ გამოგვიგზავნა რაღაც მისამართი, რომ ამ მისამართზე მიუსულიყავით და დაგვაბინავებდნენ. რეალურად ეს მისამართი იყო ძაღლების თავშესაფარი, ასე რომ თქვა, გვეკაიფებოდა. მეორე დღეს დამსაქმებელი კონტაქტზე გამოვიდა და არარსებული სამსახურის ლოკაცია გაუგზავნათ, თუმცა მისამართი არა ტანსაცმლის ფაბრიკა, არამედ წონების კომპანია აღმოჩნდა. დაზარალებულები ამბობენ, რომ დაწესებულებაში დარეკვისას უთხრეს, რომ ისინი უცხო ქვეყნის მოქალაქეებს კონკრეტული საბუთების გარეშე არ ასაქმებდნენ. ასე დარჩა საქართველოს ორი მოქალაქე გერმანიის ერთ-ერთ ქალაქში უფულოდ და თავშესაფრის გარეშე. ანუ 300 ევროს გამო საქმეს ვინ გაიფუჭა? ტელეფონზე რომ გირეკავთ ეხა, რომ გადაგვაგდეთ ორი ბიჭი და არ პასუხობთ, მაგაზე რას მეტყვით? როგორ გეკადრება? რა როგორ მეკადრება? ეხა არ გადაგზავნილ თქვენი საბუთი კაროჩი და ალბათ ნახოთ რა პასუხი მომივა იქიდან და სადახარ გავარკვევ. დაზარალებულების მოყოლილი ფაქტების გადასამოწმებლად ექსპერიმენტი ჩვენც ჩავატარეთ. იმავე დამსაქმებელს დავეკონტაქტეთ და საზღვარგარეთ სამსახურის მოძებნაში დახმარება ვთხოვეთ. მანანა ამჯერად ლეილას სახელით გაგვეცნო. შემოგთავაზა სხვადასხვა ვაკანსია. საბოლოოდ კი ბერლინში ერთ-ერთ სასტუმროში ოთახების დამლაგებლად დასაქმებას დაგვპირდა. თანხა ამ შემთხვევაშიც წინასწარ მოითხოვა. სანაცვლოდ კი არანაირი გარანტია არ მოუცია. ჩემი სახელი ლეილა. გამომუშავება აგენოცვალე ოთახების რაოდენობაზე. დღის დილით იწყებ 9:30-ზე, რამდენ ხანში მორჩებით ოთახებს, იმდენ ხანში შეგიძლიათ წასვლა. ორი ახალი სასტუმრო იხსნება. თავარია, კარგად იმუშაოთ.
Все, ханха маг джер генацвале паспорти на гадво мигзавно, унта шевекитхо, мигиребен ар мигиребен, мере билети уна айго, цинасар ар дасарицхи. Исе аравин ар аравис ар гаушеп арсар. Исе амомиқанес хелши. Am საუბრიდან რამდენიმე წუთში იმავე ნომერზე ისევ დავრეკეთ. Ამ შემთხვევაში უკვე ვუთხარი რომ ჟურნალისტი ვიყავი მთავარი არქიდან და მის მიერ დაზარალებულებზე ინფორმაციის გარკვევა მინდოდა. Ტელეფონი გაგვითიშა და ონლაინ სივრციდან გავიდა. ისმენთ. ქალბატონ მარენასვე საუბრები? Არა. ბუნჯანდო. Ამე ჟურნალისტი გერაკავ მთავარი არქიდან. მანანა არა ვარ გენაცვალე. როგორ მოგმართოთ? Reportajze mushaobisas taglitobis kidaverti skema gavarqvet, tumtsa am shemtkhovashchi sakme dasakmebas arekheba. 44 tslis Nina Natenadze emigrantebs aviakompaniya Lufthansa's tanamshomat etsnoboda da biletebis iapat qidvashi dakhmarebas pirdeboda. Doba imit moipova rom manamde randomimi adamians biletebi realura daqidina. Am sakmes 130-se meti dazaralebuli hqavs. Am mindau a cădă xtele politic cădă mihadet cartul la rebiota. Ți am amșoblit ma chaurit xes samiata silare. Teli ojache bi erti da ori aravinar modioda. Coila modioda ojache bi tă ese coila cădă ara. Kide gavi geroș tot gavci kide cădă ara coila cartul bi kide igive gageta. დაზარალებულების ინფორმაციით, ქალმა, რომელიც გერმანიაში დამლაგებლად მუშაობდა, მიუნხენით თბილისის რეისზე ყალბი ონლაინ ბილეთები ათასობით ადამიანს დაუმზადა. ბილეთის ყიდვისას ამას ვერავინ ხვდებოდა. ემიგრანტებმა, რომლებსაც შვებულების სამშობლოში გატარება თვეებით ადრე ჰქონდათ დაგეგმილი, მხოლოდ აეროპორტში შესაბამისი კონტროლის გავლისას აღმოაჩინეს, რომ თაღლითობის მსხვერპლნი იყვნენ. Არა, არ არის ესეთი გვარდია სახელი და ეს ბილეთი არ არსებობს. Guitra, imcuci gadmeureke, ce smeugles, lalis, levanistro, icode, tveni bilete, bicmengoni metki, albia, imitoro, ce nu vermi frinaut metki. Dobis factori roiho, saieto, dar șefhede, marto șefhede, tanfasro, ia piaride, metki morceara. დაზარალებულთა ნაწილმა სამართლებრივი დავა გერმანიაში დაიწყო. ემიგრანტები ამბობენ, რომ ნინა ნათენაძე სოციალურ ქსელებში აღარავის პასუხობს. მეტიც, მან ყველა დაზარალებული დაბლოკა. ნათენაძეს Facebook-ზე მითითებული აქვს, რომ კომპანია Iberturში მუშაობს. Ამ ტურისტული სააგენტოს ხელმძღვანელი გვეუბნება, რომ ნათენაძე სააგენტოში 7 წლის წინ მუშაობდა. მაშემდე კი კონტაქტი აღარ აქვთ. Ara, bodishit, Nino 7 წელზე მეტია ჩემთან არ მუშაობს და როგორც ვიცი საქართველოში არ უნდა იყოს. Მე ამ კომპანიის ხელმძღვანელი ვარ და Nino მენეჯერი არასდროს ყოფილა. Იყო ბილეთების ოპერატორი და შემდეგ თავისი კომპანია გახსნა. Რომელი კომპანია აქვს და როგორ ვეკონტაქტო? მას მიმართეთ. Მე არ მაქვს მასზე არაფერი. Bodishit, მე დროს ვეღარ დაგითმობთ. Virtualuri დამსაქმებლებისგან დაზარალებულები ზიანის ანაზღაურებას ამ დრომდე ელოდებიან. Იურისტები მოქალაქეებს კონკრეტული შეთანხმების დადებამდე გარანტიების მოთხოვნის აუცილებლობაზე აფრთხილებენ. Არ გადასცენა მაიდენტიფიცირებელი დოკუმენტაცია, რომელიც შესაძლებელია ამ დოკუმენტაციით ჩამორთმევას ისახავდეს მიზნად და ეს არჩენს ტრეფიკინგის საფრთხეებს. სახელშეკრულება ურთიერთობა აუცილებელია, რომ წერილობითი ფორმით იქნას გაფორმებული. ფასის გადარიცხვის დროს არსებითად მნიშვნელოვანია მისი საფუძვლებისა და დანიშნულების მითითება, რადგანაც ხშირ შემთხვევაში, როდესაც ხდება ფასის გადარიცხვის უზრუნველყოფა არ არის მითითებული დანიშნულება, ხოლო მეორე მხარე დავის შემთხვევაში მიუთითებს, რომ ეს არის პირადი გადარიცხვა. Ამ ისტორიებში სამწუხარო ერთია. საქართველოს მოქალაქეებს, რომლებსაც უკიდურესი გაჭირვების გამო უკეთესი მომავლის იმედით ევროპაში წასვლა სურთ, ისევ ის ქართველები ატყუებენ, რომლებიც ქვეყნიდან მათზე ადრე გაიქცნენ.